ვარ ნელი ხმელიძე, აგროსფეროს ფინანსური დირექტორი. ჩვენ ვიდეოსთან პარტნიორობით დავნერგეთ ERP სისტემა RTS ERP. 2005 წლიდან მოღვაწეობთ აგრობიზნესში და ერთ-ერთი უმსხვილესი სადისტრიბუციო კომპანია ვართ ამ მიმართულებით. თბილისსა და კახეთში წარმოდგენილები ვართ მაღაზიათა ქსელით აგროსფერო. ახახან თელავში გავხსენით რიგით მეშვიდე სერვის ცენტრი, რაც გვაძლევს საშუალებას რეგიონის ფერმერებს მეტად შეუწყოთ ხელი თავიანთ საქმიანობაში, გაუჩინოთ მოტივაცია, რომ სოფლის მეურნეობაში მეტი ენთუზიაზმი ჩაებან და საკუთარ მიწაზე მოიყვანონ ქართული მოსავალი, რომელიც მათი კეთილდღეობის გარანტი გახდება. ჩვენი წარმატება განპირობა პროდუქციის ხარისხმა, მომსახურების მაღალმა სტანდარტმა და ხელმისაწვდომობამ. ალე გვექნება ინტერნეტ მაღაზია, რაც კიდევ უფრო ხელმისაწვდომს გახდეს ჩვენს პროდუქციას მომხმარებლებისთვის მთელი საქართველოს მასშტაბით. კომპანიის ზრდასთან ერთად მომსახურების მაღალი სტანდარტების შესანარჩუნებლად და პროცესების ეფექტიანი მართვისთვის საჭირო გახდა ერთიანი სისტემა. ვიდეომ, რომელთანაც მანამდე თანამშრომლობდით, შემოგთავაზა RTS ERP, რომელიც ყველა პროცესის ავტომატიზაციის საშუალებას გვაძლევს. როგორც ბოლო წლების გამოცდილება მაჩვენა, იმისთვის, რომ ვალტის კურსის ყევის გამო ბიზნესის მომგებიანობაზე სწორი წარმოდგენა გქონდეს, აუცილებელია ოპერაციების უცხოურ ვალუტაში წაღრიცხვა. RTS ERP-ში შეგვიძლია ორ ვალუტაში, ლარსა და ევროში მიიღოთ ფინანსური ანგარიშგებები IFRS-ის მოთხოვნების გათვალისწინებით. დავგეგმოთ ბიუჯეტი და ვაკონტროლოთ მისი შესრულება. წარმოების პროცესი სრულად მოწესრიგდაა. ახლა ბევრად უკეთ ვაკონტროლოთ პროდუქციის ეფექტიანობას. წარმოების მოდული საშუალებას გვაძლევს მაქსიმალური სიზუსტით აღვიცხოთ პროდუქციის თვითღირებულება, შინაარსის მიხედვით განსხვავებული ხარჯების სხვადასხვა წესით გავანაწილოთ წარმოებულ პროდუქციაზე. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია პროდუქციის ვარგისიანობის ვადების კონტროლი. სისტემა საშუალებას გვაძლევს პროდუქციის მოძრაობა აღვიცხოთ პარტიის ნომრებისა და ვარგისიანობის ვადების მიხედვით. RTS ERP მნიშვნელოვნად გაგვიმარტივა დებიტორებისა და კრედიტორების კონტროლი. სისტემა საშუალებას გვაძლევს განსაზღვროთ გადახდის პირობები და ვაკონტროლოთ მათი შესრულება. ბუღალტრული და ფინანსური აღრიცხვა გადასახადებისა და ხელფასების მართვასთან ერთად მაქსიმალურად ავტომატიზებულია და საშუალება გვაქვს საკმარისი დრო დაუთმოთ ანალიტიკას. ჩვენ სერვის ცენტრებში მომხმარებელთა მომსახურებას გავამარტივებთ. სისტემა ინტეგრირებულია სავაჭრო მოწყობილობებთან, რაც მნიშვნელოვნად ამცირებს შესაძლო შეცნობების რაოდენობას. უახლოეს მომავალში გვეგმავთ ლოიალობის ბარათების დანერგვას, რითაც გავწით ერთგული საცალო და სამითობო მომხმარებლების რაოდენობას. ჩვენი ახალი ინტერნეტ მაღაზია სრულად იქნება ინტეგრირებული RTS ERP სისტემასთან. ERP სისტემის დანერგვა ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია და მოითხოვს სერიოზულ კომპეტენციას. შესაბამისად, ჩვენი კომპანიის ავტომატიზაცია მივანდეთ ვიდეოს, რაც სწორი გადაწყვეტილება იყო.